admire your efforts and activities. The public towards Georgia NATO membership and EU membership, probably Deputy Defense Minister of Georgia responsible for cooperation with NATO, and I think we've been achieving quite remarkable progress which have been ჩვენ ვისაუბრეთ რეგიონული უსაფრთხოების საკითხებზე. მნიშვნელოვანი დრო დაუთმეთ საქართველოს თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმას. თითოეულმა დელეგატმა ძალზე დადებითად შეაფასეს ის პროცესი, რაც მიმდინარეობს თავდაცვის სფეროში, ჩვენი კონტრიბუცია ავღანეთში წარმოებულ ოპერაციაში, ასევე თავსებადობის ის დონე, რომელიც ჩვენ ალიანსთან გაგოჩნია. რაც შეეხება კითხვას, მზად არის თუ არა საქართველო მაპთან დაკავშირებით, საქართველო არის სრულიად მზად მიუერთდეს გაწევრიანების სამოქმედო გეგმას. თავდაცვასთან დაკავშირებული ბევრი საკითხი განვიხილეთ, მაგრამ ვისაუბრეთ ასევე მნიშვნელოვან რეფორმებზე, რომელიც საქართველოს შეერაღებულ ძალებში ხორციელდება. არმიაში 70% პროფესიონალია და მათი უნარები დასავლეთის ქვეყნების შეერაღებული ძალების შესაბამისია. ისინი მსახურობენ ძალიან მნიშვნელოვან ადგილებში, სადაც სხვა მოკავშირეებიც არიან ჩართულები. ასე რომ ჩვენ შეხვედრაზე ძალიან პოზიტიური ინფორმაცია მივიღეთ საქართველოს თავდაცვის პოლიტიკასთან დაკავშირებით.